მოგესალმებით, ძვირფასო TV მაყურებლებო, შუადღე TV-სამზე ისხებს თქვენთვის მუშაობას. დღეს ოთხშაბათია და ტრადიციულად ფსიქოლოგიურ საკითხებს გამეხილავთ გადაცემის ძირითად ნაწილში. პროფესიული გადაცვა. უკვე ჩვენ დროის ეს ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული და აქტიური პრობლემა. გადატვირთული სამუშაო გრაფიკი არასასურველი გარემო პირობებით თავისუფალი დროის უქონლობა, მომავალზე ზრუნვა, პირადი პრობლემები და ასე შემდეგ. ერთ გრძელ ჯაჭვშია, რომელიც მრავალ არასასურველ სიმპტომის სახით იჩენს თავს. აღნიშნულ თემას უფრო ფართოდ მოკლედ ჩვენ სტუმრებთან ერთად გამიხილავთ ფსიქოლოგი ხათუნა ხაჟომია და სადღესასწაულო რიტუალების სახლის საზოგადოება ურთიერთობის სამსახურის უფროსი თამუნა გომართელი არიან ჩვენთან ერთად სტუმრად. ოთხშაბათის გადაცემას კი ტრადიციულად პრაქტიკული ფსიქოლოგიის ცენტრ პიკის ხელმძღვანელი და დამფუძნებელი ქალბატონი ირინა ტაბუძიძე წარუდგება. საკმაოდ საინტერესო თემატიკა შევარჩიეთ. მოკლედ თქვენ რომ დაახასიათოთ და უფრო ისე გაშალოთ ეს თემა, რას ნიშნავს პროფესიული გადაცვა მოკლედ? ჩვენ სტუმრებთან წაღანაც ვსაუბრობთ, სანამ გადაცემას დავიწყებით. ალბათ მართლა ვინც დასაქმებულია, ვინც სერიოზულად მუშაობს და თავის სულს და გულს თავის საქმეში, შეუძლებელია ცხოვრების მანძილზე ერთხელ მაინც ასეთი პერიოდი არ დაუდგეს. როდესაც იმდენად გადამწვარი ხარ, იმდენად დაღლილი ხარ ამ შენი საქმიანობით, ასე ვთქვათ, რომ იქ სხვადასხვა სიმპტომები იჩენს თავს. ახლა მოყვებით უკვე ნელ-ნელა გავაანალიზებთ ამას, მაგრამ ძირითადად ყველაზე თვალში საცემი ალბათ რაც ამ დროს არის ხოლმე, ცოტა ისეთი ინდიფერენტული ხდება ადამიანი, უჭირს მობილიზება და თავის საქმის კეთება. კიდევ უფრო თუ გართულ და სიტუაცია მე რჩება განცდა, რომ მაინდა მას დიდი სარგებლობის მომტანი არ არის ამ ქვეყნა და საერთოდ რატო აკეთებს ამ საქმეს კაცმა არ იცის და თუ კიდევ უფრო გართულ და გართულა შესაძლებელია დეპრესიაშიც გადავიდეს და ბევრად უფრო რთული ფორმით ჩამოყალიბდეს. ამიტომ ვიფიქრობ, რომ ფსიქოლოგები ცოტა დიდი დოზით უნდა ვიყოთ ჩართული ასეთ დროს, ყურადღებით ვიყოთ და თავარი ალბათ და პირველ რიგში ყურადღებით უნდა იყვნენ მენეჯერები, ხელმძღვანელი რგოლები ასე ვთქვათ, რომ იცოდნენ როდის დაეხმარონ საკუთარ თანამშრომლებს. მოდი ჩვენ ჯერ დავიწყოთ ალბათ იმაზე საუბარი, ვის ემუქრება ძირითადად ფსიქოლოგიური გადაცვა. პროფესიული გადაცვა უკვე. შევახსენოთ, რომ შეუძლიათ ჩაერთოთ აქტიურობაში. სატელეფონო ხაზი მოკლედ 2 45 67 37 თქვენთვის მუშაობს და ასევე ჩვენი Facebook გვერდი, შუადღე TV-სამზე მოიწონეთ ეს გვერდი, შემდეგაც შეგიძლიათ გვეკონტაქტოთ, დაგუსვათ შეკითხვები და გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები. მოდი თქვენს როლ ასე ვთქვათ ჩამოყალიბოთ. მოდი დავიწყოთ ჯერ რისკ ჯგუფები ვინ არიან, რა შეიძლება, ვის შეიძლება ეს ყველაფერი ემოქრებოდეს. ჟურნალისტები ერთ-ერთი ძირითადი რგოლია ასე ვთქვათ ამ ჩამონათვალში და მე რეთ ამასაც დაუსვათ კითხვა. ჩვენ ვისაუბრეთ ამ თემაზე ერთ-ერთი. ხო, მოდი ხათუნა ჩამოგვითვალეთ ძირითადად ვის ემოქრება ეს, ვინ ვართ ამ საშიშროების წინაშე. ზოგადად შეიძლება დაემოქროს პროფესიული გადაწყვეტა ყველას, ვისაც აქვს აქტიური და რუტინული სამსახური. ეს უცბად არ ხდება, ამას დრო ჭირდება და ამაზე ალბათ კიდევ ვისაუბრებთ მერე, მაგრამ განსაკუთრებით გამოყოფილია ჯგუფები, რომლებსაც მაგალითად უწევთ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება. მაგალითად ექიმები, იურისტები, ფსიქოლოგები, რომლებსაც უწევთ ძალიან ნეგატიური ინფორმაციის მიღება ხშირ შემთხვევაში და ამ ინფორმაციით მერე ცხოვრება, ასე ვთქვათ. ასევე არიან ჟურნალისტები, განსაკუთრებით პირდაპირ ეთერში მომუშავე ჟურნალისტები მაგალითად. და ასევე კიდევ უფრო სხვა დონე. შეიძლება გამოყოთ კიდე ცალკე ჯგუფი კლიენტებთან, ანუ ადამიანებთან, ვისაც ხშირად უწევს ურთიერთობა. ბანკის თანამშრომელი იქნება, კოლ-ცენტრის ოპერატორი იქნება. ესეც გარკვეულ განსაკუთრებულ სტრესებთან არის დაკავშირებული და ნელ-ნელა მე ამას ჩამოვაყალიბებთ, რატომ არის ეს ჯგუფები გამოყოფილი. ახლა ჟურნალისტებზე შემიძლია გითხრათ, რომ როგორც გინდა მომზადებული იყოთ, გამოცდილები ხართ და თქვენი თონიტყვით, შეუძლებელია რომ სტრესის გარეშე იყოთ პირდაპირ ეთერში, ხო? განსაკუთრებით აი საინფორმაციო ჟურნალისტებს ეხებათ. ზოგადად პირდაპირ ეთერში ვინც არის და ნუ ჟურნალისტების, რა თქმა უნდა, ვისაც ხშირად არ უწევს ასე ვთქვათ მონტაჟით და ჩაწერით მუშაობა. თამინა, მოდით მოგვიყევით თქვენი ბიოგრაფიიდან, ახლა ამის მეტი რა იცით ალბათ, ხო? პირველ რიგში მოგესალმებით სადღესასწაულო რიტუალების ასახვის სახელით. დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, ესეც საინტერესო თემაზე საუბრისთვისაც. ჩვენ სანამ დაიწყებოდა ჩვენი პირდაპირ ეთერი, ვისაუბრეთ ამაზე გააკვირთ და რამდენიმე საკითხზე შევჯერდით. პირველი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ არსებობს მეცნიერების და ფსიქოლოგების დაკვირვება, შესაბამისად ანალიზი, რომელიც დაიდო ინტერნეტში, ყველაზე სტრესული ტოპ 10-ული პროფესიონალური კუთხით. აღმოჩნდა, რომ ამ ათეულში ორი პოზიცია უჭირავს სწორედ ჟურნალისტებს და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს. ორივე გაქვთ შეთავსებული ცხოვრებაში. ხო, ეს ეტაპები გამოვიარე. ამჟამადაც ამ პოზიციაზე მიწევს მუშაობა. ნამდვილად დაგეთანხმებით იმაში, რომ როდესაც პასუხისმგებლობით უდგება ადამიანი თავის პროფესიას, რასაკვირველია სტრესი თან ახლავს.
არც მიმაჩია მართებულად პროფესიონალისტ საუბარი, როდესაც ჟურნალისტი შედის პირდაპირ ეთერში და ურეაქციოდ, უემოციოდ, აბსოლუტურად სტრესის გარეშე ხდება ამ ამბავს, როგორც ჩვეულებრივ ყოფით უტილიტარულ ფაქტს. Ar არის სწორი და არც უნდა იყოს. Ალბათ აღარც უნდა იმუშაო, როდესაც ეს მომენტი გიდგება ხოლმე. Თუ ეს არ ემზადები წინასწარ, მაშინ რაზეა საუბარი. Თუ ემზადები, აუცილებლად სტრესის მომენტი გახლავს თან. Და რაც შეეხება საზოგადოებასთან ურთიერთობის სეგმენტს, აქ კიდევ სხვა ნიუანსებია გასათვალისწინებელი. Თქვენ ბზანეთ აქტიური და რუტინული. Მე ვფიქრობ, რუტინული უფრო ნაკლებად შეფერება ამ შემთხვევაში ჩვენ ვიწრო სფეროს, ეხარაზეც საუბრობთ, იმიტომ რაც უფრო მრავალფეროვანია და სხვადასხვა მხრივ გიწევს, სხვადასხვა ტიპის ადამიანებთან ურთიერთობა, შესაბამისად რეაქციებიც განსხვავებულია, რასაც ყოველდღე აწყდება ყოველდღიურ სამუშაო პროცესში. Მით უფრო ესეთი ეკლექტურია შენი სტრესული ფონი და ცნობილია, რომ როდესაც ადამიანს უწევს რამდენიმე საქმეზე ერთდროულად მუშაობა, ეს კიდე ცალკე საკითხია. ცალკე დეზორიენტირებული, გაცილებით უფრო დასტრესილია, ვიდრე როდესაც რუტინულად აი ერთ საქმეს აკეთებ, ყოველდღე ჩართავ, გააგზავნებ დოკუმენტს, ამოპირდაო. თუმცა განსხვავება რა არის, უბრალოდ ჩაგერთოთ. ხა ამ შემთხვევაში შესაძლებელია ძალიან მალე დაიღალოთ. აი რუტინულ საქმეს ცოტა სხვა მომენტია. სხვა მომენტი. დრო მეტი ჭირდება, სამაგიეროდ შესაძლებელია იმდენად დამძიმდეს და გართულდეს სიტუაცია, აი ერთფეროვანი და მოსაწყენი სამსახურისგან. კიდე უფრო მძიმე შედეგებს. თქვენ ჩვენ ვერასოდეს რუტინულები ვერ ვიქნებით, ჩვენი ყოველდღიური საქმე ვერ იქნება მომავალში. აქ ლაპარაკი ალბათ უფრო ისეთ პროფესიებზე, რომელიც ერთდაიგივე საქმეს აკეთებს, თითქოს წინსვლის პერსპექტივაც არ ჩანს, ძალიან ბევრი საქმეა სამწუხაროდ ასეთი ჩვენ სირგული. აი მაგალითად, call center-ის ოპერატორებისთვის გამზადებული სცენარიოთ არის, რომ ორი წლის მერე შეიძლება შემთხვევაში, ეს ძალიან ინდივიდუალურია, ხო გესმით, ვიღაცა შეიძლება ორ წელიწადში დაემართოს ეს გადაწყვეტა, ვიღაცა სამ წელიწადში, მაგრამ ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ორი წელი არის ესეთი კარგი პერიოდი, ორი წლის მერე ყოლას ემართება ეს პროფესიონალი. სხვათვის მე call center-შიც მიმუშავე, მიწუმეტეს. ქართულ ამერიკული მეტრომედის კომპანიაში და ამაზეც ვისაუბრეთ ჩვენ. 6 წელი ცნობილია ფსიქოლოგების დაკვირვებით, რომ არის კრიზისული პერიოდი ცოქმის ცხოვრებაშიც. 6 წლის შემდგომ იწყება კრიზისი, ეს არის კანონი, ყველამ ვიცით, ხო, ამას თანხმდებით. არა მარტო ოჯახურ ცხოვრებაში, 6 წელი საერთო ზოგადად კრიზისული ეტაპია. როდესაც ადამიანს უწევს ერთი და იგივე გარემოში, ერთი და იგივე ადამიანებთან კომუნიკაცია, მით უმეტეს ეფექტური კომუნიკაციის წარმოება, მაქსიმუმს დებს ამაში, შესაბამისად ხდება ის და შენია რუსულად კარგად ძალების განლევა. განფიო, გამოფიტო ამას. აუცილებლად გება კრიზისული პერიოდი. მე დაკვირვებული ვარ, ყველა სამსახურს სადაც მიმუშავე, მე ცხრე არხის გარდა, იმიტომ რომ ხო, იქ ცოტა ხანს მოგვიწია. ყველგან ვიყავი 6 წელი. Ну, ეთყობა არსებობს რაღაცა კანონზომიერება, რომელიც ერთ შენ თავს აწურავ და მე სხვა ეტაპზე არ გადახვედი და სხვა რაღაც ან პოზიციაზე ან რესურს ამოწურავ. პირველი შენ უნდა იყო, ვინც იყურე, ვიცით რა, მე დავწერ განცხადებას და წავალ, იმიტომ რომ როდესაც შენი რესურსი აღარ არის საკმარისი იმ კომპანიისთვის, წინსვლისთვის, რომელიც შენ გაგაჩნია, ესე იგი შენ თვითონ უნდა კეთილსინიერად. არა, არ დაგეთანხმებოდით ამ შემთხვევაში თამუნა, იმიტომ რომ ამაზე ჩვენ იმიტომ საუბრობთ, რომ მენეჯერებმა გაითვალისწინონ ეს გადაწყვეტა, არ ნიშნავს რომ ადამიანი სამსახურიდან უნდა წავიდეს. ეს არის ის ფენომენი, რომელზეც უნდა იფიქროს მენეჯმენტმა, ადამიანის რესურსების მართვის კუთხით, მაგალითად HR-მა, ხო, რომელმაც უნდა დაგეგმოს, გააკეთოს ისეთი აქტივობები, რომელიც თქვენ მოტივაციას გაზრდის სხვა ეტაპზე გადაგიყვანთ. ყოველთვის არ არის საშუალება ლება რომ დაწინაურდეთ და წინ წახვიდეთ, მით უმეტეს ჩვენ ქვეყანაში ხა მოგეხსენებათ, ხო? ამიტომ მემისის რომ კარგი კადრი შეინარჩუნო და კარგი კადრი ყველას ჭირდება, იმიტომ რომ ნებისმიერი კომპანია, ორგანიზაცია უნდა იყოს წარმატებული და ეს წარმატება არის ადამიანებზე. თანის გამოცდილება ღირებულია უკვე რასაც ის კონკრეტული თანამშრომელი. ამიტომ ეს არის ყურადსაღები მენეჯერებისთვის, რომ რა უნდა გააკეთონ ისეთი? აი რა უნდა გააკეთონ ისეთი? აი ამაზე ვისაუბრეთ. შემდგომ შენი რესურსი განახლდეს. მით უმეტეს ახლა თუ ამ ყველაფერს დაუმატებთ იმას, რომ ჩვენს ქვეყანაში დარღვეულია ყოველგვარი მოკლედ დაცულობა, ასე ვთქვათ და ძალიან ბევრი დაკირებულის, ბატონო, დაკირებულის. ხშირად კაბალური არის ხოლმე პირობები. აი, მაგალითად, ისე როგორც მე ეკონომიურ და დაცარებულ ზოგადად მაინც და მაინც ვერ გამოვდგები კარგი ეკონომისტად, თუმცა მახსოვს ეგ შრომის ეკონომიკაში ვისაუბრეთ ასეთი რაღაც, რომ ადამიანის მარგითმედების მაქსიმალური პროგნოზის ესე ხო, ასაგებად საჭიროა რომ მას სამი ძირითადი და მნიშვნელოვანი ფაქტორი დაუკმაყოფილდეს. ერთი არის კარგი ანაზღაურება, რომ დასის იქნება აკმაყოფილი, მეორე, ნუ თვალსაჩინო საქმის სადმინო რაღაცა წახალისებს სხვა კუთხით და მესამე იყო კარგი დასვენება. ნუ, ჩვენ ბულება ახარი. ადამიანი
Шекрули, да, если ты аргат, что там еще были, рокурс, если ты сам захочешь, мы ухарим, тогда мы. А вот это менеджмент, да, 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 Спортсмены, сами арги мегубрыги. А я мазать хочу, если ты хочешь урок на арабском языке сам сахуриб, сейчас класс спортуры в принципе арсабсит. А мы жалеем, что техника заметать нишнолованный. Да, что мы михаилдус, мы дамены без холода, хилуай митору. Ну, когда мы сидим сам сахурить, я его промет Хо, урковый азамети, тельцис гамал баш, ярдам ишони, саешта, да, да. Руса, и чуре баро, хо, ну, хода сам сахуже. Каде то арге мукреба пир. Ну, албат. Зварзе. Телевизивши, а уж хода дамы тахмеба. Албат, практику да ткоен, зеха гимушавет, хо, исру, нормиребули, сам ушао, ну, сау просто рада, шебулева, воксен, ес, пакти ура дарар сегобс. Хо, цо, так, мазе, вар, сау, баро, тау, изрода, сахол, сахши, да, бо, хо, Арис, кансек утребули, сам сахуре, бехада, რომ აბსოლუტურად გადახალისება იმისი პროფესიული გადაწყვა ამითი ნასხავდება. ან ითვლება ზოგან პირდაპირ მითითება რო თუ 3-4 წელი იმუშავა თქვა ხალხაზე, ის აუცილებლად უნდა გადაიყვანოს სხვაგან, იმიტომ არ შეიძლება ამ მასე გააჩერო ასე დიდხანს. ნუ ხო თუ არის საშუალება და ადამიანი ხსნობს რომ განვითარების გზა არის იმ კომპანიაში, თქმა უნდა ეს კარგია, მაგრამ ყოველთვის ჩვენ ქვეყანას ვახსენებ ისე ცოტა შეზღუდულები ვართ, ცოტა კიდე ძალიან შეზღუდულები ვართ და ამიტომ ხშირად არ არის ესეთი საშუალება, მაგრამ არის იგივე IT building-ი ახსენეთ ამონა IT building-ის გამოყენება, რაღაც შეფასებების დანერგვა, საპრემიო სისტემის დანერგვა, თუნდაც ეს იყოს ძალიან არ იყოს დითანხებთან დაკავშირებული, ხო ქონია ესეთი გამოცდილება, მაგალითად team building-იც გააკეთეს რაღაც ერთ-ერთ კომპანიაში call center-ის ოპერატორებისთვის ჰქონდათ წამახალისებელი რაღაცა გასვლითი შეხვედრები ცნო კარგ და პრესტიჟულ კურორტებზე, მაგრამ არაფერი არ ჭრიდა. Და საბოლოო ჯამში, მას შემდეგ რაც ჩვენ ვიმუშავეთ ამ გუნდთან, აღმოჩნდა რომ სამი დღით რომ შეზღუდული ჰქონდათ შეხვედრების აღება, სამი დღით მეტი რომ მიეცათ ამ ადამიანებისთვის შეხვედრება, ეს იქნებოდა ყველაზე დიდი мотивация матвис, მაგრამ დიდი დრო დაჭერდა მენეჯმენტს, დაჭერდა ჩვენ დახმარება, რომ ეს გაეკოთ და საერთოდ არ არის რთული, მთავარია დაფიქრება და კარგი ესეთი და მოდით რახან ამ თემას მივახლოთ, ხათუნა იმაზეც გადავიდეთ, რას აკეთებენ ფსიქოლოგები ასეთ დროს, ხო, როგორ შეიძლება ჩვენ ჩავერთოთ ორგანიზაციათან, ხა გასაგებია მენეჯმენტი, მაგრამ არის სიტუაცია
ситуация, როცა შეუძლიათ იქირაოთ უბრალოდ ფსიქოლოგები ან შტატში ყავდეთ, ვინც კონკრეტულად ამ სფეროში და ამ კუთხით, ხო, ერთად და შეთანხმებულად იმუშავებენ. რა ევალებათ ფსიქოლოგს? მოდი ამაზე ვსაუბროთ. ყავთ ჯგუფები ფსიქოლოგების, მაგრამ შეიძლება ესენი იყოს მოწვეული სპეციალისტები, რომლებიც მუშაობენ ჯგუფ ორგანიზაციაში არსებულ მაგალითად განყოფილებებთან, ან call center-ის ოპერატორებთან, ადამიანებთან, რომლებსაც გადაწვა ემუქრებათ, ან უკვე აქვთ ეს ეტაპი, ხო? არის ჯგუფური მუშაობები, სადაც აქცენტი კეთდება ძალიან ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, ხდება ამ ადამიანების გახსნა, ამავე დროს ხდება პრობლემების იდენტიფიკაციაც. იცი, შეიძლება ქონდა ესეთი შემთხვევა, რომ რაღაც ოთახი იყო იმდენად არაკომფორტული, რომ მარტო ეს უქმნიდათ პრობლემას და მეტი არაფერი, ყველაფერი მოწესრიგებული იყო. აი ესეთი დეტალებზე ხშირად ხელმძღვანელობა არამახვილებს ხოლმე ყურადღებას. ჯგუფებში, სადაც ფსიქოლოგები მუშაობენ, ხდება გახსნა ამ ადამიანების თავისუფლად საუბარი პრობლემებზე და ძალიან საინტერესო დეტალები ვლინდება ხოლმე. ჩვენ ახლა მე რაც მაქვს გამოცდილებაში, გვაქვს და გაგვიკეთებიან ძალიან ბევრ ცნობილ კომპანიებთან 6 ან 8 ჯერადი შეხვედრა ეს ჯგუფებთან, სადაც არის რაღაც სავარჯიშოები, საუბრები პრობლემებზე და რა თქმა უნდა ყოველთვის არის ხოლმე ეს ჯამში სერიოზული თერაპიული ეფექტი აქვს ამ ყველაფერს და ძალიან თამუნა, თქვენ თუ ქონიათ ასეთი გამოცდილება, ასე ვთქვათ, ახლა ფსიქოლოგთან შეიძლება არ გიმუშავეთ ამ კუთხით, მაგრამ ქონია ცხოვრებაში პერიოდი, როდესაც იგი ფიქრიათ, რა ახლა ვიღაც რო იყოს, ვიღაცასთან დავჯდე, ვიღაცასთან დავიცალო, ნუ ყველაფერი კარგად იქნება. აა, საერთოდ მე ვთვლი, რომ საუკეთესო თერაპევტი საკუთარი თავის არის თვითონ ადამიანი. ყოველთვის ჩემ შემთხვევაში არ გამოგვდის. შეიძლება ისეთ ზღვრამდე არასოდეს ყოფილიყო მისული, როდესაც პროფესიონალის ჩარევა დამჭირვებია და იმ რაღაც საწყის ეტაპზე, რომელიც ყველა ადამიანს აქვს, საკუთარი თვით რეგულაციები დამხმარებია. ესეთი კრიზისული პერიოდი მქონდა მე დილის ეთერში მუშაობა. ხო, აი დილა კიდე ცალკე სტრესია. იმიტომ რომ დაემთხვა მეცხრე არსე მუშაობის პერიოდში იყო დილის ეთერი, მე მეება იმედის 6-წლიანი პერიოდი და ნუ აი უკვე მივხვდი რომ ეს იყო ზვარი, იმიტომ რომ მე სხვათა შორის უკაცრავად რამდენჯერაც მოვხვდი დილის გადაცემაში სტუმრად და იმდენი განცდა მიჩნდება რომ ეს ადამიანები არიან გმირები. მე ვერ წარმოვიდგე როგორ უნდა ადგე ყოველთვის მართლა. კარგია თუ ასე. 5 საათზე ადგე სხვანელებს. წარმოუდგენელი, არ ვიცი რა. მართლა სხვა რეჟიმი გაქვს, სხვანაირად გაქვს მენტალური ура დაწყობილი შენი ყველა სხვა ცხოვრება გა აბსოლუტურად სხვა ცხოვრებით ცხოვრობ. არავინ არ თქოს რომ ეს არის ჩვეულებრივი. იქ ალბათ ჩდება უფრო რა ეს პროფესიული გადაწყვეტები და ეს გამოფიტვის. როდესაც შენთვის არ არსებობს ზერო ჩადის იმის მერე დღე, როდესაც შენთვის ჩვეულებრივად ღამე ადგომა, ეს არის სტანდარტული მოვლენა და მაშოთა ყოველს ეძინება ფსიქოლოგიურად არა. ყველაზე მძიმე მოვის არის საათების რამდენადაც ვიცი ეს 5 საათი 4 საათი. ძინავს ყველა ფსიქიკას თვალს. ყველაზე მძიმეა მაგ დროს. დამდრო შენ ვალდებული ხარ, არა თუ შენ გამოხიზდე, არამედ ყველა გამოაფხიზლო. ძალიან რთულია. და გაღიმებული და ოპტიმისტი. და პარალელურად აკეთებ შენ საქმეს, რაც უნდა. ძალიან მძიმე. ძალიან მოგვიყვებით საინტერესოს. მოკლედ მეც მომიწია დილის ეთერში მუშაობა 2 წელს განმავლობაში და ესეთი მომენტი იყო თან ვეხმარებოდი ნუ სხვა სარედაქციო ჯგუფს დამატებით ქონდა აღებული და მოკლედ ესე იგი ტროვაკეთებდი ამ დილის გადაცემას თან მე როცა ვიგებდი თავისუფალი რაც ქონდა რომ მაგაზე გამეშიფრავებოდა და ხა საშიფრი ხო ყველა მის ხო ბიჯეტი საშიფრში და რაღაც თამაშს შიფრავდი ესე ვთქვა და მოკლედ ხანდახან წამეძინებოდა თქვა და გადავიღალე და წამეძინება რაღაცას თან წერ და ერთი წაძინებაცაა გავიხსენე რომ რაღაც სიზმარი დამეწერია. სიზმარი რაღაცა დამეწერია. რადონეზე გადამწვარე. ხო, ადრე. მაგრამ ყველაზე ის იყო რომ მაშინ ნუ ახლა გაცილებთ ეს ხობი ერთი 10 წლის წინ ალბათ და მაშინ ალბათ უფრო მეტად შემეძლოდა. მეგონა რომ ეს ძილი საერთოდ არ მჭirdება, იმიტომ რომ ხო, ანდრას რეალურად ასე არა. 10 საათზე მომთავრებდი სამუშაო გრაფიკს, ასე ვთქვა. ხო და იმ დროს როცა უნდა დამეძინა დღისით, ხო? თელი ჩემი ყველა ახლობელი მეგობარი მაგ დროს იწყება ცხოვრებას არ მინდოდა ეს ძილი და გავდიოდი ახლა რა, ანუ შეიძლება ერთი საათი წახო. საღამოს მე ნუ ახლა მივდიოდი სამუშაოს ვიწყებდი ისევ სიტყვა და სამსახურს და ფაქტიურად არ მეძინა რა და რატოპას გამომდივარ თუ რომ აში მჭirdება ძილი ხა შემიძლია ახალგაზრდა იყავი და სხვა შეიძლება რის ფაქტორებიდან ერთ-ერთი მომენტი ეს არის ზუსტად არასტაბილური სამუშაო გრაფიკი. აი, როდესაც ვთქვათ ექიმებს რაც ემართებათ, როცა დაგირეკონ გამოგიძახონ რომ და გამოხვიდე, ან როდესაც ღამის მორიგეები არიან, შესაძლებელია აბსოლუტურად იდეალური სამსახური კონდეს, მაგრამ უკვე ამ მომენტმა ძალიან ბევრი რამ განაპირობოს. ძილის დარღვევა ძალიან ესეთი რთულია და აისახება ცუდად ორგანიზმზე. რა თქმა უნდა, შრომის უნარიანობაზეც აისახება და ჯანმრთელობაზეც. არასაკმარისი ძილი იმუნიტეტზე მოქმედებს პირდაპირ. და თქვენ რო ესეთი აქცენტი გააკეთეთ დასვენებაზე, ძილიც ეს არის, რა აუცილებლად უნდა იყოს რეჟიმულად, ანუ განაწილებული დროის მენეჯმენტი. ხო, მე ვფიქრობდი, რომ რა უნდა ეს პრობლემა არის ჩვენ ფსიქოლოგებთან, ხა ირინა დამეთანხმება, პირველს მაგას გვასწავლდნენ ინსტიტუტში, რომ თავარია დროის განაწილება შეძლო და ეს არის წარმატებისკენ გადადგმული პირველი ნაბიჯი. ეს მარტივად უყურებდით, მაგრამ
ესე არ არის, ვინც ახერხებს განაწილოს დრო, ოღონდ ხა ძილით შედის აქ სამუშაოც, გართობაც ყველაფერი, ჩათვალით, რომ ის არის ბევრად წარმატებული, ვიდრე ადამიანი, რომელიც ქაოტურად რაღაცაა. აი, ყველაზე ცუდი ისაა, როდესაც გონია, რომ შეგიძლია და ამას ბოლომდე ესე ვთქვათ, მაქსიმალურად რესურსს წვავ, ამ დროს ეს არის, რომ ხვალდაზეგ სერიოზულ შეკრებას. იმ თუ შეიძლება ვერ გზომარ, ხა ხვალდაზეგ პირობითად რა თქმა უნდა. ერთი, ესე იგი, ღამის გათენება, ერთი ღამის ადამიანს უშტებს 6-7 დღე, რომ აი ნაზღაუროს ორგანიზმა. ჩათვალეთ რა მხელ სტრესია ეს ორგანიზმისთვის, ან დიდი. მე ვთვლი, რომ პირდად დილის ეთერის ჟურნალისტები არიან გმირები ნამდვილად. ხო, ერთადერთია გამოსავალი ამ შემთხვევაში ის არის ალბათ, რომ ძალიან მკაცრად აკონტროლო დღის რეჟიმი, რომ ძილი წესრიგში ქონდეს რაღაც საკმარისი დრო. ხო, რა თქმა უნდა. ახალგაზრდა ადამიანს მითუმეტეს იქ საღამოს გასვლა გინდა, მეგობრებთან შეხვედრა გინდა. სხვა შორის ჩვენ ალბათ მივალთ მაინც ისედაც ამ თემამდე, მაგრამ როდესაც დასვენებაზე ვსაუბრობთ, ძალიან ხშირად ხას უზრუნავთ ხოლმე ფსიქოლოგები ამ თემას უბრალოდ, რომ ადამიანს უნდა გააჩნდეს თავისი პირადი თავისუფალი დრო, რომელიც არის მხოლოდ მისთვის. ეს არ არის დიდ დროზე ლაპარაკი, თქვა დღეში 1 საათი მაინც, ან კვირაში 2-3 საათი მაინც, როცა მარტო შენია. ეს არ არის რაღაც საქმისთვის, შვილებისთვის, ქმრისთვის. პირადად შენია და როგორც შენ ხსიამონებს, ისე ატარებ. ხო. ისეთ რა, ხშირად ადამიანებს უჭირთ გაიგონ რა არის ეს პირადი დრო და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი. ეს არის ის დრო, როდესაც აკეთებ იმას, რაც შენ ხსიამონებს. და არის კიდევაც ესეთი რეკომენდაცია, თუ ვერ იხსენებ, ხა ჯგუფში ამ სავარჯიშოს ვაკეთებთ ხოლმე ხშირად. ვერ იხსენებ რა ხსიამოვნებს. ხო, მარტივი რაღაცის კეთება უნდა დავიწყებული გაქვს მაგალითად. დავიწყებული გაქვს, ესე გამოდის, უნდა დაფიქრდე და გაიხსენო ყველაზე ესეთი კარგი პერიოდი, ან სტუდენტობის, ან ცოტა უფრო ზრდასრული როცა ეყავი, რისი გაკეთება ხსიამოვნებ. და ვიღაცისთვის შეიძლება ეს იყოს ცეკვა, ვიღაცისთვის ნამსხვრევის კეთება, ქსოვა, ვარჯიში, არ ვიცი, ისეთი რაღაც შეიძლება აღმოაჩინო. ან ქალაქიდან გასვლაც კი საკმარისი გახდეს, ერთი დღე რო უკვე გადახარეს. საჭიროა მე ხა მაგალითად მაყურებლის რეკომენდაციას გაუწევდი, რომ დაფიქრდნენ, რისი გაკეთება სიამოვნებს, რომ შეიძლება, როგორც ირინამ თქვა, კვირაში 2 საათი, 3 საათი ამისთვის გამოყოთ. შეიძლება ცეკვაზე მეხვიდეთ, შეიძლება ისე ერნოთ, შეიძლება ვარჯიში დაიწყოთ, არ ვიცი, მაგრამ ეს იყოს თქვენი დრო, პირადი, რომ კომფორტულად იგრძნოთ თავი. ესე უფრო სტრეს გამძლე იქნებით და უფრო სხვა ჩერცეთი პროფესიულად წარმატებული ადამიანები ვერ იმეტებენ თითქოს დროს, აი ესეთი საკუთარი თავისთვის. მე მყოლია ბევრი კლიენტი, რომელსაც აი ეკითხები, ბოლო 5-6 წელი ვერ იხსენებს შვებულება როდის ჰქონდა. Ну იმდენად დატვირთული გრაფიკით კი წარმატებულია, მართლა ბევრს აღწევს და ყველაფერი, მაგრამ აი ეს თავის კვალს ტოვებს, უყალოდ ხო არ მიზღეთ, შემამდე რა ხან მოდის, უკვე ძალიან ბევრი პრობლემაა შექმნილი, ხო? ამას უთქვამს, ხო, ესეთი რაღაც, რომ ადამიანებს ყველაზე მეტად მაოცებს ისო, რომ ეს ხალხი ამდენს მუშაობს იმისთვის, რომ ფული შეოსო, რომ მე ეს ჯანმრთელობა, ხო, ჯანმრთელობას კარგავს, ხო, ამბობს კიდე დაკარგულ ჯანმრთელობის ასამდე ხარჯავსო და აწყოს მომავლის ფიქში და გეგმაში კლავსო და ვერ გემოს ვერატასო და ისე გადის. ეს კიდე საუკეთემაა ხათუნ ალბათ, თქვათ მე მომი ფსიქოლოგიაში ყოველ შემთხვევაში ყველაზე პოპულარული მიდგომა არის ესეთი აქ და ახლა. ამიტომ აი ამაზე რო კონცენტრირებაც გავაკეთოთ, შეიძლება ბევრი რაღაცას დავალაგოთ კიდევაც, ხო? იმიტომ რომ ჩვენ სიამოვნებაზე, ჩვენ რაღაც წარმატებაზე, мотиваციაზე უნდა ვიფიქროთ უფრო მეტად. თან რაღაცა ჩვენ ქვეყანაში ქართველებს ჩამოგვიყალიბ და ეს მუდმივი შფოთვის მომენტი. სულ რაღაცაზე შფოთავთ, შფოთავთ ხვალ რა იქნება, ზეგ რა იქნება, ვერ გეგმავ, ვერ აფერს, ეს კიდე თავისი სტრესულ ფონს ქმნის ბუნებრივია. ეს არ არის ასე არავასაც ყოფილი სამწუხაროდ. სამწუხაროდ აი იმდენი წლებია რომ მუდმივ სტრესში ვარ, სტრესზე დამოკიდებული ერიკა. ხო, ეს სხვათა შორის მარტივი რაღაც კვლევებითაც არის დადასტურებული, არ არის ეს ესე ნათქვამი. ხო და რაღაცნაირად სიმშვიდეს ვეღარ მეგუებით, ხო? ხო, რაღაცა გჭირდება მუდმივად, რადგან ვიშფოთებთ. ეხლა ამ წუთას თუ არ არის და სულ არის სამწუხაროდ. შეიძლება მოვიგონოთ 5 წლის მერე რა იქნება, ხო? ხო, ამ შემთხვევაში შეიძლება გზნობ ხოლმე სადღაც არ ქვეყანაში რომ მივდივარ, სადაც იდეალური სიმშვიდია, სადღაც ერთი კვირის მერე გზნობ ხოლმე, რა ისე კარგად არა ვარ, როგორც უნდა მიხდეს. ახაც უნდა ხდებოდეს ეს სიმშვიდე. ეს მოკიდებულებასთან დაკავშირებით მე მაგას ვფიქრობ, ყველა ადამიანში ოღონდ მეტნაკლებად არსებობს რესურსი ამ სტრესთან ინდივიდუალური შენეული გამკლავების რაღაცა მეთოდების. საკუთარ თავზე მუშაობა საჭიროა პერიოდულად. როგორც არსებობს ეფექტური კომუნიკაცია მესამე პერსონასთან, ინდივიდთან, ასევე არსებობს ეფექტური კომუნიკაცია საკუთარ თავთან. ამიტომ საერთოდ საკუთარ თავთან მარტო უნდა დაწერო. ხარსებობენ ადამიანები, ერთნაირ სამუშაო თანხებში შეხედავთ, თქვა, ერთნაირ, მაგრამ ერთი უფრო მეტად ხალისიანია და ერთი ნაკლებად, ხო? ეს ძალები, ეს უნარი ჩვენ თავში უნდა ვეძებოთ იმისთვის, რომ
ჩვენც ვიყოთ გაბალანსებულები და შრომისუნარიანები და ჩვენს გარშემოც იგივე ფლუიდები წავიდეს. ხო, ადამიანებს თვითონ უფრო ხდება, რა ჭირდება ბოლოს და ბოლოს. აი, შვებულება თუ გადახალისება თუ სხვა რაღაც, საკუთარი თავის სტამალი როგორც წესი ადამიანმა თვითონ კარგად იცის. ამიტომ საკუთარ ორგანიზმს უნდა მოусმინოთ, საკუთარ ხასიათს რა ხსიამოვნებს, რა ჭირდება. მესმის რომ ეს არ არის აწყობილი, რაც მოგვინდება ვაკეთოთ, მაგრამ ხანდახან პატარა ელემენტარული სიამოვნება საკუთარი თავისთვის გამეტებული იმხელა შედეგს იძლევა საბოლოო ჯამში, რომ მაშინ არ შეედაროს მთელი ერთკვირიანი დასვენება. ხო, ამიტომ რაღაც რაღაცებს ყურადღება უნდა მივაქციოთ ხოლმე საკუთარი თავის პატივისცემა ვისწავლოთ. მოკლედ იმისათვის, რომ შემდეგ ისე უკეთესად ვაკეთოთ იგივე საკითხს. და ამაზე საბოლოო ლაპარაკი, იმიტომ რომ ჩვენ არ შეგვიძლია ადამიანის თავი დანიშნულება რა არის, უნდა რეალისტეს რაღაცა აკეთოს ამ ცხოვრებაში მნიშვნელოვანი. ერთია მესმის შვილები, ოჯახი და ცალკე საკითხია, რა თქმა უნდა, მაგრამ სამსახური და შენი პროფესიული რეალიზაცია აბსოლუტურად სხვა სიამოვნებას იძლევა და ორივე სხვა თანხმებ ხომ ეს იდეალური თანხმედრა. ხო, აი, არ ჩამთვალოთ ალტრუისტად, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ ადამიანის მიუხედავად და განურჩევლად მისი პოზიციისა, დანიშნულება ერთ-ერთი უმთავრესი, აი, სამიდან ერთ-ერთი, რომ ვთქვათ, არის მაინც გარშემოყოფებისთვის სარგებლის მიტანა. ეს სარგებელი შეიძლება იყოს ეკონომიური, ვთქვათ, ფინანსური, შეიძლება იყოს მენტალური, შეიძლება იყოს ესთეტიური, მაგრამ ჩვენი ფუნქცია ეს არის, რომ ჩვენს გარშემო რამდენიმე ადამიანს მაინც თუ ვისთანაც შეხება გვა ყოველას არა, შეუქმნათ რაღაცა ესეთი პოზიტიური ფონი, რაღაცა დადებითი ნაპერსკალი მიცეთ, ცოტა პოზიტივი. მაინც არ გავურთულოთ. არ, აი, თუნდაც, რომ ცხოვრება მაინც არ გავურთულოთ ვინმეს. და რა თქმა უნდა, ეხა იგივე შვილებისთვის, იმათვის, ყველასთვის, რომ კარგი გავაკეთოთ, პირველში ჩვენც უნდა შევეცადოთ და ვიყოთ კარგი. ჩვენ უნდა ვიყოთ კარგა და კარგად იქნებიან ჩვენს ეგლებო ადამიანები. და ძალიან ეს არის, ეხა ამდენად შეიძლება რომ უკავშირდებოდეს ამას, მაგრამ აი იგივე ძალიან მომწონს ეს მაგალითი. თვითონებში როდესაც აჩვენებენ თავიდან ეს რომ ესე პირველი უკეთებენ. ხო, ბავშვს რა, თვითონ იკეთებს. ჯერ თვითონ და გაიკეთებს, მიღავი რომ მე დაეხმარო. მოისურვოს რომ მე დაეხმაროს იმასე, ეს თუ არ იქნა კარგად, ესე იმ ბავშვს ვერ დაეხმარება. ძალიან ესეთი მაგალითი პრაგმატური. შეგვიძლია გავავრცელოთ ზოგადად ცხოვრებისეულ სიტუაციებს. იმიტომ რომ სარეკლამო ჭრის დრო მოსულა, მოდი დავუთმოთ რეკლამას ჩვენი ეთერი, შემდეგაც დავბრუნდეთ და გავაგზავნოთ მოკლედ საინტერესო საუბარი.